დღეს დაგათვალიერებინებთ ჩემი ფერადი და უცნაური ჩანთების კოლექციას. დავიწყოთ ჩემი ფავორიტი ჩანთით. ეს მიყვარს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ არის ყველაზე ტევადი და კომფორტული და ყოველდღიურობაში ძალიან კარგად ვიყენებ. აქვს ესეთი სახელური. ასევე მოყვება გრძელი საკიდიც, უბრალოდ ეხლა არ მოქვს თან. იხსნება აი ესე. და ნახეთ რამხელა, ანუ მართლა ძალიან ბევრი რამე ეტევა აი გოგოებთან ერთად რომ მივდივარ ხოლმე სადმე, ყოველთვის მიმაქვს ეს თუ რა თქმა უნდა ლუქს უხდება. მეორე ჩემი უსაყვარლესი ჩანთა, ეს ვიყიდე ერთ-ერთ ქორწილში, დრეს-კოდში მინდოდა რომ მქონოდა მსგავსი ფერი და ამაზე უკეთეს ფორმას, რა თქმა უნდა, რას ავარჩევდი. თავიდან როცა ვიწერდი, მეგონა რომ უბრალოდ დეკორატიული იყო ეს ყურმილი და სინამდვილეში ეს ყურმილი ხალხო არის ნამდვილი, ანუ ესეთი კაბელი მოყვება, ნუ iPhone-ის შემთხვევაში გადამყვანით შეგიძლიათ ისარგებლოთ და შეაერთოთ ტელეფონთან და ანუ რეალური მიკროფონის ყურსასმენის მაგივრობას წევს. აქ აქვს ხრელი, სადაც ეს კაბელი უმაგრდება. ნუ კაცო, არ მიცალია ვიდეოს ვიღებ და დაგირეკავთ. მესამე ფავორიტი ჩანთა არის კექსის ფორმის ესეთი გრძელი კექსუკა. ამას აქვს მხოლოდ გრძელი ჩამოსაკიდებელი, მაგრამ მაინც ძალიან კომფორტული. ესეც ძალიან ტევადია, როგორც ხედავთ. <clears throat> რა ვიცი, ტელეფონი, ყველაფერი ეტევა მოკლედ და თან ესეთი მოგრძო რო არის, საკმაოდ კომფორტული და უსაყვარლესია მე თუ მკითხავთ. ეხლა ცოტა არაფუნქციურებიც ვნახოთ და ბოლოს მოვიტოვოთ ჩემი სუპერ ფავორიტი ჩანთა. ესეც ძალიან მიყვარს, მაგრამ ალბათ ხვდებით რომ ამაში საერთოდ არაფერი არ ეტევა, გარდა ტურსაცხისა. ესეთი პაწუკა არის, მოკლე ისიც მოყვება, სამაგრიც და ესეთი უსაყვარლესი კვერცხუშკაა. მარგალიტი უფრო სწორად. ვაი. შემდეგ ადგილზეა ჩემი მარწყვი, ესეთი უსაყვარლეს ჯაჭვზეა და არის ძალიან არაკომფორტული, იმიტომ რომ არაფერი დედამიწის ზურგზე აქ არ ეტევა. მაგრამ სილამაზე მსხვერპლს მოითხოვს, მართალი ხართ. ბოლოსთვის მოვიტოვე ჩემი ყველაზე საყვარელი ჩანთა, რომელიც ჯერ ესე საჯაროდ არასდროს არ გამიკეთებია და არ გამომიჩენია და თქვენ ხედავთ ამას პირველად. და-და-და-დამ. ეს არის ჩანთა ჩაიდანი, რომელიც არის აი უსაყვარლესი, ულამაზესი, უგემრიელესი და თან როგორი ტევადია, ალბათ ნუ ზომით კი მიხვდებოდით, თავისი გრძელი საკიდიც მოყვება, მაგრამ მე მგონია რომ ეს მარგალიტი უფრო მეტად უხდება. ნახეთ უბრალოდ რამხელაა. ამას ჩაგეტევათ ყველაფერი. იმედი მაქვს მოგეწონათ. სხვა ჩანთებს და ახალ კოლექციას მომდევნო ვიდეოებში გაგიზიარებთ. ჯერ გამოწერილი მაქვს ველოდები და როცა მივიღებ აუცილებლად გადავიღებ ახალ ვიდეოს. გლავ!.